საღაიდა მამისადა და ძისადა და სულისა თმისადა. აღდგომის წინა ხუთშაბათ დიდი ხუთშაბათი ქვია, იმიტომ რომ ვიხსენებთ სერობა კიდე რას ქვია. მოციქულები თან ერთად იყო უფალი და გადახაპული, ეს არისო სხეულიო ხოჭი ჩემიო და დაასხაო შაგვინო და ეს არისო სისხლი ჩემიო და ეს საიდუმლოება ხდება წირვის დროს. და მადლობა მერცო წირის საშუალებები ჯერჯერობით გვაქვს. იმიტომ რომ არის ქვეყანა, სადაც მართლმადიდებელი ქვეყანა იყო და ტაძრები დაანგრიეს, მოვლები დახვიდეს და სამწუხაროდ. მაგრამ ჩვენ კიდევ მადლობა მერცო საშუალება გვაქვს ვიარო წირვა-ლოცვებზე და ამ დროს ადამიანს ლოცვა უჭირს, ადამიანს აი ზოგიერთი მეუნება ცუდა და ვარ შპოჩია სუზელ დაბარაკო სული შპოჩია მეუნება არ ლოცულობს და მე დადის როცა უჭირს ადამიანს ზოგიერთი არა უდთან არამედ ვკითხავდან ათევხივდან და ამ დროს თუ სიმშვიდე არ გაქვს რა უნდა გააკეთო უნდა განიწმინდო შენი სული აღსარებით და ზიარების საიდუმლოთი და თუ არ მოგეცემა სიმშვიდე აღსარება ზიარებით ესე იგი უბრალოდ იმიტომ კი არ უნდა ეზიარო რომ ეს გაიგიარო ზიარება კარგია ხა ზოგი აღდგომაზე მოვა ზოგი შობაზე მოდის მე ხო გამოსლება მაქვს 95 და მოწვარი ვარ და ზოგი შობას უნდა აღდგომას ეზიაროს ან აღდგომას უნდა ეზიაროს ამ დროს არ უნდა მიტოვება ცოდვებისა ამ დროს ქრისტიანი ქვია ამ დროს არ ესმის რომ ესე იგი როცა ჩვენ წოდავთ იმის ცოდნა არ აქვს რომ ოსმანი ვართ მასხოვრის ხელში ეგალი მასხოვრის გვირგვინში და ეხვალ ახლა აღდგომის წინა პარასკევს წითელი პარასკევი ქვია ქრისტეს ვნებანს ვხსენებთ ყველა ქრისტიანები და ყველა ტაძრებში ჩვენთან 2 საათზე ალბათ სხვაგანაც 2 საათზე იქნება გადამოსხდის წინ ლოცვა მაგრამ ეს მარტო ამ კვირას კი არ უნდა გვასწავდეს და აღდგომის მართვას ეს ქრისტეს ჯვარცმა წამება და რამხელა საშინელება იყოს ოს გული წავიდა რომ უყურა კინოს ქრისტეს ვნებანი ეს ხო რეალობაში იყო და ამ დროს ზოგი სანდესანდებს და აი აბორძე მოიყვა მაგალითს რომ აი ნანახი აქვს უკვე ტექნიკა იქამდე მივიდა რომ ბავშვი გაურბის იმას გავს და მაინც აკეთებს ადამიანი იმიტომ რომ თან ესე გიყურებს გაკვირებული თუ ვერ აჩენს ერთს როგორ უნდა აჩინოს მეორე ან მესამე ან მეოთხე ამ დროს როგორ შეიძლება მკვლელობის ხარჯზე იყო დაუშვათ ბედნიერის ჩვენ ცხოვრებაში ახლა გული რო გვხვდება რაც ხდება უკრაინაში ღაზაში სირიაში განან ნაგლები ის არის რა ხო და 3 მილიონი თუ რაღაცა გადაიცვალაო უკრაინის ომში მარტო ხო შეიძლება ეს არასდროს ბევრი ხო გადაიცვალა მაგრამ ის აბორტი ხო არ ჩანს ის ყველობა და რა ვიცი რამდენი ათასია ჯერ მარტო საქართველოში და რამდენი ქრისტიანები ვარ და ეს მიღებულია რატომ ამბობ ხშირად მუსულმანებს რატომ მოყავს მაგალითი იმიტომ რომ იქ აბორტი ნაგლებად ხდება შენ რომ მართალი საწუნოება გაქვს შენ მეტი მოგეთხოვება ვიდრე მუსულმანს ან სხვას ეს 64 და ჯოჯოხეთის ხაბარი კი არ არის რა თქვა მია შიში უფლისა და საბამია სევდისა და თუ ეზიარები იმას შიშიც უნდა მიახლო მაგრამ ზოგი კიდე არ მიდის ზიარებაზე იმიტომ რომ ფიქრობს რომ უღირსია ესეც არასწორია არ არსებობს ცოდვა რომელიც ღმერთის სიყვარულს გადასცემს თავარია შენ იწამო ქრისტე როგორც ხსნელი და კიდე რა არის საჭირო დარჩენილი ცხოვრების წლები გადაწყვეტა ღვთისნებით იცხოვრო მაგრამ დაზღვევლე ვინ არა ამის მაგალითია დავით მეფე წინასწარმეტყველი ამის მაგალითია პეტრე მოციქული მოციქულთა თავი ქვია და სამჯერ ვაყომეთ მაგრამ ოსა შენ სურვილი გააქვს იცხოვრო შულის გარეშე სიძულის გარეშე ღვთისნებებით მაშინ კარგია ზიარება თუ არა და შენ უყავს ამ იუდას მაგალითი რომ მართალი საწუნოება ქონდა ღმერთის განისმენდა ყველაფერს ეზიარა მაგრამ ეშმაკი შეუვიდაო ზიარებით ამიტომ რო არ დავისაჯოთ რა არის საჭირო სურვილი დარჩენილი ცხოვრების წესი წლები გავატაროთ სიყვარულით და სიყვარულში კიდე რა არის არის შვილი და სიძულვილი და ამ დროს რა ხდება ხო ხედავ ახლა მე უნასი წინამძღვარი ვარ ხშირად გავდივარ ხა საშინელი სიძულვილია სხვა პოლიტიკური მოსაზრების გამო როგორ შეიძლება ესა პოლიტიკა საერთოდ რა არის რო იცოდეთ ქრისტიანებმა პოლიტიკა ყოველთვის თესას მოწინააღმდეგეს სიძულვეს და ხშირად მომღავს ეს კომისიის წყობა არა იმიტომ რომ
ბედნიერება იყო, უბედურება იყო, ეს უარყოფდა ღმერთს ის წყობა. იმიტომ მომყავს რომ დღევანდელ დღეს შეხედეთ. ზოგიერთი მომიტინგეები რას გავდნენ, როცა მიტინგები დაიწყო. და მომყავს ევროკავშირის მაგალითი. რა ხდება იმათ მიტინგებზე, ხანდახან ცეცხლმა ბოძს ეცვლიან. ხო იქ მუშავარს მეტი აქვს, ვიდრე აქ მუშავს. იქ ხო ესე უსაქმოს მეტი აქვს, რა უშევთ, ვინც არ მუშაობს, მეტი აქვს, ვიდრე აქ მის მუშაობს იმას. მაგრამ რა ხდება? პატარას თუ შეუმცირებენ იმას ხელფას ან რაღაცას. იმეტებენ მილიციას ცეცხლმა ბოძს ეცვლიან. ეს ხდება ევროპაში და რატო? რა აგლიათ, მადლი აგლიათ, ღმერთი აგლიათ გულში. ასევე ჩვენი ახალგაზრდები რას გვანდნენ? ესე იგი, რო დაიწყო მიტინგები, ხო ჩანაწერი ხო არსებობს კაცო? რას გვანდნენ, ესე იგი, რევს ასეთი ქვებს ისროდნენ, ეს ხო ჩანაწერი ეს ხო თუ ისახა ხო არ არის? ტყუილი, სიცრუე. ის ბარდურების ქვებს ესროდნენ, გასული და ცეცხლმა ბოძს ესროდა ზოგი და ცეცხლმა ბოძს ესროლეს, ის გმირად გეხადეს. ეს არის დღეს დასავლეთი. აი და როცა ამბობს ზოგიერთი ქართველი, ზოგი ჩემი ასაკი, დასავლეთი თუ ცუდია, რატომ მიდივართ მაშინ? და თქვენ მიგისლის წასვლას და ცოდნის მიღებას. მე მაგნას რომ ყველამ მიიღოს ის ცოდნა, რაც არის დასავლეთში და რაც არის ამერიკაში. მაგრამ ღმერთმა გვაშოროს ის, რაც ხდება დღეს დასავლეთში. როცა ორკაშეულია ბავის აყვანა, როცა ბავშვს სქესის უფლება აქვს, სესხლის უფლება და თუ დაუშლის მშობელი სახელმწიფო ართმევს და გერმანიაში მიდის ლაპარაკი იმაზე, რომ დედა მოიღო ხმარებიდან, ეს არის დღეს დასავლეთი მეუბრივად. კარგი გადმოვიღოთ. ცუდი ღმერთმა გვაშოროს. ღმერთმა მოგწეს ცოცხალი რწმენა. ჩვენთან არის ღმერთი.